ხვალ ანტალიაში იწყება ნატოს საგარეო საქმეთა ministrebis შეხვედრა, რომლის მუშაობაშიც მონაწილეობას მიიღებს საქართველოს საგარეო საქმეთა ministri ქალბატონი თამარ ბერუჩაშვილი. Იგი მონაწილეობას მიიღებს ურყევი მხარდაჭერის მისიის ფორმატში დაგეგმილ შეხვედრაში და მიმართავს შეხვედრის მონაწილეებს სიტყვით. Ამას გარდა ხვალვე დაგეგმილია 20-მდე ორხრევი შეხვედრა, რომელზეც განხილული იქნება რეგიონში განვითარებული მოვლენები, რომელზეც განხილული იქნება საქართველოსთვის მნიშვნელოვანი საკითხები, მიმდინარე ოკუპაცია რუსეთის ფედერაციის მხრიდან ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი ვითარება, მაგრამ მთავარი ფოკუსი გაკეთებული იქნება ვარშავის სამიტის მოსამზადებელი პერიოდისათვის, რათა სამიტზე ადეკვატურად იქნას ასახული საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესი.